რა თქმა უნდა, პირველ რიგში მივლოცავ ჩემს გუნდს ამ გამარჯვებას. ტურნირის დაწყების წინ, რა თქმა უნდა, ну, ყველა ყოველთვის ყველა მოთამაშე გადის, რომ თამაში მოიგოს, მაგრამ ნამდვილად არ ველოდით, რომ ჩემპიონები გავხდებოდით და ამას ავიღებდით. მაგრამ ეს შევძელით, ყველა მწვრთნელის დავალება მოთამაშეებმა ყველაფერი 100%-ით შეასრულეს, დაიხარჯნენ. პირველ რიგში ეს თასი ჩვენი გუნდისთვის არის мотиваცია ჩემპიონატისთვის. უფრო მეტი თავდაჯერებულობა ექნებათ და უფრო თავისუფლად ითამაშებენ და რა თქმა უნდა ჩემთვისაც როგორც მწვრთნელისთვის ეს იქნება, ეს არის мотиваცია იმისთვის, რომ უფრო და უფრო მეტი და უფრო მოულოდნელად და მეტი გავაკეთო ჩემი გუნდისთვის. პირველ რიგში საულოცავ თიქებს წარმატებულ სტარტს ახალი სეზონის დაწყებას და თითოეულ გუნდს უსურვებ რომ სუპერლიგის ჩემპიონატი, რომ სუპერლიგა, რომელიც დაიწყება 17-ში, ძალიან მათთვის წარმატებული ყოფილიყოს. სწორედ დუდუ დადიანის მემორიალს იყენებენ გუნდები უკეთესად მოსამზადებლად სუპერლიგისთვის. მე ბედნიერი ვარ, რომ მე-20 საუბილეო დადიანის მემორიალი ზედ ამაზე თამაშებით დაგამახსოვრდება. მე მედი მაქვს, რომ სამ კალათბურთი იარსებებს საქართველოში დუდუ დადიანის ხსონა არადროს არ დაგავიცნება ჩვენ და გასწავარია თითოეულ გუნდს, თითოეულ მოთამაშეს უსურვებ იმ წარმატებული გზის კიდევ უფრო წარმატებით გავლას, რასაც განიცდის ქართული კალათბურთი და ჩვენ დავიფიქროთ იმაზე, რომ რაც შეიძლება უკეთესი გახდეს კალათბურთი საქართველოში, ჩვენ ამისკენ მივდივარ და ყველამ ერთად უნდა დავეკაბიცოთ ხელები, რომ ჩვენ ამას მივახციოთ. ჩვენ გველოდებათ ძალიან სერიოზული საკალათბურთო წელი შემდგომი და იმედია რომ ეს ყველაფერი წარმატებული იქნება. You know, like I was just saying, I have great teammates. You know, they really helped me out when I got here. And actually, my first 2 days, I was sick and I couldn't even practice. But once I got on the floor with them, they made me feel welcome. They supported me and they believe in me a lot. So I was glad that we could get this award, that we could just get this because you know, they were focused on winning this, you know, as a team.